ბიძინა ივანიშვილის ინტერესებს საერთაშორისო იურიდიული კომპანია სტადენი დაიცავს. ივანიშვილის პრესპიტერის ინფორმაციით, კოალიციის ლიდერის დავა საქართველოს ხელისუფლებასთან მსოფლიო ბანკთან არსებულ საინვესტიციო დავათა განხილვის საერთაშორისო ცენტრში უახლოეს მომავალში დაიწყება. ივანიშვილი უკვე შეხვდა კომპანიის წარმომადგენლებს შეხვედრისას სტადენის ლონდონის ოფისის ხელმძღვანელი დავით ჰერლიხი და ვაშინგტონის ოფისის ხელმძღვანელი გრეგორი ბესტორ გრედი ესწრებოდნენ. გრეგორი გრედი 1998 წელს თეთრი სახლის იურისტთა ჯგუფის ხელმძღვანელი. 2009-2010 წლებში კი ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის ბარაკ ობამას პირადი მრჩეველი იყო. რაც შეეხება კომპანიას სტადენს, ეს არის ცნობილი საერთაშორისო იურიდიული კომპანია, რომელიც ამერიკის შეერთებულ შტატებში 2012 წლის საუკეთესო იურიდიულ კომპანიად დასახელდა. აღნიშნულ ჯგუფში მოღვაწე 126 იურისტი მსოფლიოს საუკეთესო იურისტთა სიაშია შეყვანილი. In a proceeding ჩვენ შევთანხმდით, რომ წარმოვადგინოთ ბატონი ივანიშვილი ლონდონში მსოფლიო ბანკთან არსებულ საინვესტიციო დავათა განხილვის საერთაშორისო ცენტრში. განვაცხადოთ სასამართლოში, ვაჩვენოთ მტკიცებულებები და წარმოვადგინოთ ფაქტები, რომელიც დაკავშირებულია მთავრობის იმ ძალისხმევასთან, რაც ბანკის განადგურებას შეეხება და რაც ბატონი ივანიშვილის სახელს უკავშირდება. ეს ფირმა მოწოდებული არის, რომ დაიცვას ბატონი ივანიშვილის და სხვა იმ უცხოელ ინვესტორთა დარღვეული უფლებები, რომელთა უფლებების დარღვეული იქნა საქართველოს ხელისუფლების მიერ გასული წლის ოქტომბრიდან დღემდე.